პროფესორ ცულაშვილი იყო ძალიან ცნობილი, ძალიან ადრფული შესანიშნავი მუსიკოსი და მასთან დაიწყე მეცარინეობა და ვიოლინოს უკვე დავანებე თავი და მაგრამ მაინც ხალხი ფიქრობდა რომ ეს დირიჟორი იქნება. Тбилисская консерватория имени Саакашвили. Фортепианный класс профессора Анны Тулашвили. У рояля аспирант консерватории Тенгиз Амираджили. Эк иго ицит Алоис Мизандарис моцафе. და გამოდი რა გამოდის რომ ალოიზ მიზანდარი იყო ალისთან დაახლოებული შესანიშნავი პიანისტი იყო განთქმული ევროპაში ჩე ლისტი იყო ჩერნის მოწაფე ჩერნი იყო ბეთჰოვენის მოწაფე ესე იგი ეს გზა თბილისში ესე იგი მოგვიყვანა консерваторис дро ну хут ценцади кстаулобди имдени рам мовисмине имдени гастролები უდიდესი მუსიკოსების თეატრების მერე ეს იყო გამოფენა სიქსტინსკი მადონა დრესდენიდან 1000 რაღაცა და აი მე მგონი რომ ეს არის მთავარი ეს არის მთავარი იმიტომ ასე თუ ისე ქართველი მუსიკისადმი ფუნებიდან არის რაღაცნაირად განწყობილი. ხო და აი ეს ძალიან ბევრს იძლევა ეს ასოციაციები სულ სხვა სფეროდან. პირველი არხი წარმოგიდგენთ. ყველაზე დიდი მუსიკალური დღესასწაული. ყველაზე მასშტაბური სატელევიზიო კონკურსი. ყველაზე პოპულარული შოუ. ევროვიზია 2010 იწყება. 25 და 27 მაისი, 23 საათი. პირდაპირი ტრანსლაცია ოსლოდან. მუსიკალური მარათონის სტარტი და ქართველი მომღერალი 39 ევროპელ კონკურსანტ შორის. ორი გადამწყვეტი დღე ფინალამდე.
როგორი იქნება მაყურებლის და ჟიურის პირველი შეფასება. ვინ დატოვებს კონკურს და ვის იხილავთ 29 მაისს ლინორ არენაზე? უყურეთ პირველს. ევროვიზიის ტრანსლაციის გენერალური სპონსორია ავეჯის კომპანია ემბაუდი. კომფორტი თქვენ ცხოვრებაში. საერთოდ მისი მოსწავლე არის დიდი ბედნიერება და ეს ნიშნავს, რომ ბედმა ძალიან გაგიღიმა. ეს არის წლები, როდესაც გიზის კლასში გაგიტარებია და ყველა გიზის მოსწავლისათვის. ეს არის არა მარტო წლები პროფესიული დაოსტატების, ეს არის ადამიანური ღირებულებების, ღირსებების ჩამოყალიბების ძალიან დიდი სკოლა. შვილი ჩემი პირველი მოწაფე იყო. ეხლა მე მგონია რომ ამაზე მანანაზე ლაპარაკი უკვე ზედმეტს კი არის. ამას არ ჭირდება რეკლამა და ყველა იცნობს როგორც ძლიერ პიანისტს, როგორც დიდი ტემპერამენტის ფლობელს, აბსოლუტურად იდეალური ჟღერადობა ინსტრუმენტის.